გერმანულმა კომპანია პრაგიმ უკაბელო ჭკვიანი ყურსასმენი D-Dash-ი წარმოადგინა. ის აღჭურვილია მრავალი ფუნქციით. შეგიძლიათ მოусმინოთ თქვენთვის ასრულებელ მუსიკას, როგორც ტელეფონიდან, ისე ხელსაწყოში ინტეგრირებული 4 გიგაბაიტიანი შიდა მეხსიერებიდან. უპასუხოთ შემოსულ ზარებს, გაიგოთ მოძრაობის სიჩქარე და დისტანცია, გულის რითმი, სხეულის ტემპერატურა. საჭიროების შემთხვევაში კი D-Dash-ი დაგეხმარებათ არასასურველი ხმაურის ჩახშობაში. თითოეული ყურისთვის განკუთვნილ ყურსასმენს სხვადასხვა ფუნქცია გააჩნია და მათი მართვა ტაჩსკრინით შეგიძლიათ. მაგალითად, მარჯვენა ყურსასმენით მოусმენთ მუსიკას, ხოლო მარცხენა ვარჯიშის დროს სხეულის მონაცემებზე აგებს პასუხს. სხვადასხვანაირი ფუნქციის მართვაში iOS-ის და Android-ისთვის განკუთვნილი სპეციალური პროგრამული უზრუნველყოფა დაგეხმარებათ. ახალი გადჯეტი მობილურ მოწყობილობას Bluetooth-ის დახმარებით უკავშირდება. წარმოებლების განცხადებით, ყურსასმენების სრულიად ამოხვის შემდეგ ყველა ფუნქციაზე შეუჩერებელი მუშაობის დროს ხელსაწყო მინიმუმ 3 საათის განმავლობაში გაგიძლიათ, ხოლო მუსიკის მოსმენის რეჟიმში 4 საათი გეყოფათ. სმარტფონის გამოყენების პრობლემის გადაჭრა ტენიანობის მაღალი კონცენტრაციის, მტვრის ან ჭუჭყიან ადგილებში სპეციალური დამცავებით შეიძლება. თუმცა ამ სიტუაციის გამოსწორება აქსესუარების შემქმნელმა კომპანიამ ითავა და ახალი პროდუქტი HOYO წარმოადგინა. HOYO ეს არის ჩვეულებრივი დაუქული პაკეტი, რომელიც გამძლე მასალისგან არის დამზადებული. ის აღჭურვილია უნივერსალური სამაგრებით და მჭიდრო სახურავით. ასეთი კონსტრუქციის ხარჯზე აქსესუარის დამაგრება ნებისმიერ ადგილას შეგიძლიათ: სამზარეულოში, აბაზანაში ან თუნდაც საუნაში. ამიერიდან თქვენი სმარტფონი დაცული იქნება წყლის წვეთებისგან და ჭუჭყისგან, ხოლო მისი მოხმარება შეზღუდული არ იქნება. დაუქული დამცავებისგან განსხვავებით, ამ ხელსაწყოს უპირატესობა ხელმისაწვდომობა და უნივერსალურობაა. HOYO განკუთვნილია როგორც 4D-იანი სმარტფონებისთვის, ასევე ფაბლეტებისთვის. ამერიკულმა კომპანია BlipBlips-მა Sam's Creamery სისტემა შეიმუშავა, რომელიც შესაძლებლობას გვაძლევს ბავშვების ყველა ნაბიჯი ვაკონტროლოთ. ახალი მაკონტროლირებელი სისტემა ძალიან წააგავს საბრძოლო რადარს. შეიძლება მუშაობის პრინციპით არა, მაგრამ საერთო აზრი ერთი აქვს. თუ კი ბავშვი რაიმე არაკანონიერი საქციელის ჩადენას გადაწყვეტს, ამის შესახებ მშობელი მალევე გაიგებს. Sam's Creamery-ის სისტემა აღჭურვილია მოძრაობის ინდიკატორით, რომლის დამაგრებას თითქმის ყველაფერზე შეგიძლიათ. პატარა ვიბრაციაზეც კი მაჩვენებელი ამუშავდება და მომხდარის შესახებ მშობლების სმარტფონებზე ტექსტურ შეტყობინებას გააგზავნის. ასეთი ინდიკატორის დახმარებით ძალიან ადვილი და კომფორტულია ბავშვის ყოველდღიური დაკვირვება. უფრო საინტერესო ის არის, რომ BlipBlips-ის ხელსაწყოში ინტეგრირებულია GPS მაჩვენებელი, რომლის დახმარებითაც თვალყურს ადევნებთ მოუსვენარი ბავშვის თითოეულ ნაბიჯს. იმ შემთხვევაში, თუ რამე ცუდი მოხდება, მშობელს ყოველთვის შეეძლება ადვილად იპოვოს და მალევე მივიდეს ადგილმდებარეობაზე. RHL Vision Technologies კომპანიამ ბეჭედი PIN Bluetooth-ი გამოუშვა, რომელზეც 2 წლის განმავლობაში მუშაობდნენ. ხელსაწყოს დახმარებით თქვენი კიდური Touch Interface-ად გადაიქცევა და საშუალებას მოგცემთ აკონტროლოთ ხელსაწყოები ხელის მარტივი მოძრაობით. PIN-ის შემქმნელები შეეცადნენ, რომ ბეჭედი თიძე ყოველდღიური მოხმარებისას ძალიან ლამაზი და გამოსაყენებლად კომფორტული ყოფილიყო, რაც გამოუვიდათ კიდეც. ინოვაციური ხელსაწყო კონტროლირებად მოწყობილობებს Bluetooth-ის დახმარებით უკავშირდება. PIN-ის ბეჭედის გამოყენებით და ხელის მარტივი მოძრაობით თქვენ შეგიძლიათ მართოთ სმარტფონები, ტელევიზორები, ავტომობილები და სხვა მრავალი ტექნიკა.
მოგესალმებით. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ განვიხილავთ კომპანია Microsoft-ის მიერ შექმნილ პირველ პლანშეტურ კომპიუტერს, Microsoft Surface RT-ს. Და გეტყვით, რომ მას ძალიან დახვეწილი და ლამაზი დიზაინი გააჩნია. ასევე აქვს აი ესეთი სახის ძალიან ლამაზი და მყარი საყრდენი, რომელიც მეტალისგან არის დამზადებული. რაც შეეხება განხილვას, მე განხილვას დავიწყებ ამ მოწყობილობის დისპლეით. მას გააჩნია 10.6D-იანი დისპლეი, გაფართოებით 1366x768 პიქსელზე. მასში გაერთიანებულია Clear Type ტექნოლოგია და ის 16 მილიონ ფერს გამოსახავს. ასევე Microsoft Surface გააჩნია ძალიან საინტერესო და გამოსადეგი აქსესუარი. საუბარი მაქვს ერთ აქსესუარში გაერთიანებულ სპეციალურ ეკრანის დამცავზე და კლავიატურაზე, რომელიც თავისუფლი ორი სახის არის. არის Type Cover-ი და არის Touch Cover-ი. შესაბამისად, Type Cover-ის დროს გამოიყენება ჩვეულებრივი ღილაკების მქონე კლავიატურა, ხოლო Touch Cover-ი ეს უკვე სულ სხვა განსხვავებული მოწყობილობაა. Touch Cover-ში გამოიყენება ჩვეულებრივი ღილაკებისგან განსხვავებით სენსორული ღილაკები. თუმცა ამის მიუხედავად, მისი მართვა ძალიან მარტივია. მაგრამ არის ადამიანები, რომლებსაც მაინც უჭირთ და დისკომფორტს უქმნით მისი მართვა, რადგანაც ამ დროს ჩვენ არ გვაქვს ღილაკის რეალურად შეგრძნების შესაძლებლობა. შესაბამისად, ჩვენ გვიწევს, რომ უყუროთ დისპლეის და ვაკონტროლოთ თუ რას წერთ და ამასთანავე ვაკონტროლოთ ღილაკები თვითონ. Microsoft Surface RT-ის ძალიან დიდი პლუსი მისი ოპერაციული სისტემა. ეს მოწყობილობა მუშაობს Windows 8 RT-ის soft-ზე, რომელიც სპეციალურად Surface-ისთვის არის დაწერილი. მას გააჩნია ძალიან დახვეწილი და ლამაზი ინტერფეისი. ის შესაძლებლობას გვაძლევს გადავიდეთ ეგრეთ წოდებულ desktop-ზე, რომელიც ძალიან წააგავს Windows 7-ის desktop-ს. ამ ყველაფერზე იმიტომ ამახვილებ ყურადღებას, რომ უბრალოდ საქართველოში მიჩვეულნი ვართ Windows-ის ოპერაციულ სისტემას. შესაბამისად, ამ პლანშეტის მართვა ძალიან გაგვიადგილდება. მასში ინტეგრირებულია ისეთი საინტერესო გამოსადეგი პროგრამები, როგორებიც არის Microsoft Word, Excel, PowerPoint და OneNote. სწორედ ამ პლანშეტის დახმარებით თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი დოკუმენტის რედაქტირება მოახდინოთ და ეს პროცესი იმდენად კომფორტულია, რომ ვერც კი მიხვდებით, თუ პლანშეტი გიჭირავთ ხელში. შეიძლება ტექნიკურ მონაცემებს. Microsoft Surface RT 2GB-იანი ოპერატიული მეხსიერება გააჩნია და Nvidia Tegra 3-ის 4 ბირთვიან პროცესორზე 1.3GHz-ის სიხშირით მუშაობს. ალბათ დამეთანხმებით, რომ ეს არც ისე ცუდი მაჩვენებლებია, თუმცა ამის მიუხედავად მენიუში ნავიგაციის დროს გარკვეულწილად მაინც ხდება ლაგები. რაც შეეხება სათამაშოდ, ამ შემთხვევაში საერთო ჯობია გავჩუმდე, რადგან ეს მოწყობილობა ნამდვილად არ არის შექმნილი თამაშების სათამაშოდ, რადგან ძალიან მარტივი თამაშის გაშვებისას ეს ხელსაწყო მაინც ჭირავს. რაც შეეხება კარგ სიახლეებს, Microsoft Surface-ი ხელმისაწვდომია როგორც 32GB-იანი შიდა მეხსიერებით, ასევე 64GB-იანი შიდა მეხსიერებით. თუმცა თუ ხვდებით, რომ ეს მეხსიერება თქვენთვის საკმარისი არ არის, ამ პრობლემის აღმოფხვრა ძალიან მარტივად microSD ბარათით შეგიძლიათ. ინტერნეტში ბრაუზინგის დროს Internet Explorer-ი დაგეხმარებათ, რომელიც საკმაოდ სწრაფად მუშაობს, თუმცა მცირე დეფექტებს აქაც შევხვდებით. მაშინ გამოიყენება Apple-ის პროდუქციებისგან განსხვავებით, სხვათა შორის მაშინ გამოიყენება ნება ფლეშ პლეიერი. არ ვიცი ვისთვისაში გამოგადგება ფლეშ პლეიერი, თუმცა ფაქტია, რომ ინტერნეტ ექსპლორერს ის გააჩნია. ასევე მისი ძალიან კარგი პლუსი არის ის, რომ Microsoft Surface-ი საშუალებას გვაძლევს ორ პროგრამაზე ერთდროულად ვიმუშაოთ. მაგალითად, თქვენ შეგიძლიათ მოახდინოთ ნებისმიერი დოკუმენტის რედაქტირება Word-ის ფაილში და პარალელურად Facebook-ში ან ნებისმიერ სოციალურ ქსელში თქვენს მეგობარს MSG-ჯოთ. კარგად მუშაობს ასევე notification-ები, რომლებიც პლანშეტის მარჯვენა ზედა კუთხეში ჩნდება და
შეუხეშად რო ვთქვათ, მისი გაგდება დისპლეიდან ძალიან მარტივი მოძრაობით არის შესაძლებელი ნამდვილად არ შეგვიძლია მუშაობაში ხელს. აღსანიშნავია ის, რომ Microsoft Surface პროგრამების ჩამოტვირთვას და დაყენებას მხოლოდ და მხოლოდ სპეციალური მარკეტიდან შევძლებთ, რაც ძალიან ცუდია, რადგან Windows გააჩნია ძალიან წირი პროგრამების მქონე მარკეტი. შეიძლება ფოტო ვიდეო გადაღებას Microsoft Surface გააჩნია ფრონტალური და წინა კამერა. რამდენადაც არ უნდა გაგიკვირდეთ, ორივე მათგანი 1.2 მეგაპიქსელიანია და საშუალებას გვაძლევს გადავიღოთ საშუალო დონის 720 პიქსელიანი HD ხარისხის ფოტო ვიდეო. მაგრამ თუ გავითვალისწინებთ, რომ საუბარი გვაქვს ძალიან კარგი შესაძლებლობების მქონე პლანშეტზე, მაშინ ეს ძალიან დიდ მინუსს ნამდვილად არ წარმოადგენს, მით უმეტეს ჩემი აზრით პლანშეტებში. კამერები ვიდეოზარებისთვის უფრო გვესაჭიროებია. Microsoft Surface გააჩნია ინტეგრირებული ძალიან ძლიერი ბატარეა, რომელიც საუბრის რეჟიმში 8 საათი გაგიძლებთ, ხოლო ლოდინის რეჟიმში, ეგრეთ წოდებულ სტენდბაი რეჟიმში 360 საათი გეყოფათ. საბოლოო ჯამში კომპანია Microsoft არც ისე ცუდი პლანშეტი გამოუვიდა, თუმცა აღსანიშნავია, რომ მისი ახალი მოდელები ძალიან აღემატება შესაძლებლობებით პირველ Microsoft Surface-ს. დღევანდელი განხილვა სულ ეს იყო, თქვენ კი არ გადართოთ კიბერჰაუსი რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებათ. Space Engineers. თამაში, რომელიც მიმდინარეობს გახსნილ კოსმოსურ სამყაროში. მოთამაშეებს უწევთ უზარმაზარ სივრცეში მოქმედება, რომელშიც შეიძლება სხვადასხვა ფუნქციისა და ფორმის სტრუქტურის აშენება. თამაში შექმნილი და გამოცემულია King Software House-ის მიერ. პირველი ალფა ვერსია გამოვიდა გასული წლის ოქტომბერს Steam-ის პლატფორმაზე, რომელშიც შედიოდა მხოლოდ ერთი თამაშის კრეატიული რეჟიმი. მას შემდეგ ეტაპობრივად ხორციელდება სხვადასხვა ცვლილებები და დამატებები. განვითარებისთვის ამგვარი შეუქცევადი პროცესი გამოცდილების დაგროვებასთან ერთად მოთამაშეების რაოდენობის ზრდასაც უზრუნველყოფს. თქვენ მოგიწევთ კოსმოსის ინჟინერ მშენებლის როლის მორგება, სადაც ყველაფერი თქვენზეა დამოკიდებული, ხოლო თამაშის მექანიკისა და გეიმპლეისადმი მიდგომა უნიკალურს ხდის მას. მისი მეშვეობითაც თავს რიგით საბრძოლო თამაში არ იგრძნობთ, რაც ამ ჟანრში საკმაოდ მწვავე პრობლემაა. Space Engineer-ი პირველივე წუთებიდან შემოქმედებისკენ გიბიძგებთ. იმის მიუხედავად, რომ თავიდანვე მზა სხვადასხვა ზომის კოსმოსური ხომალდები დაგხვდებათ, არ გაგიკვირდეთ მათ მართვაზე მეტად, ახლის შექმნის სურვილი თუ გაგიჩნდეთ. გიგანტური, სწრაფი და მძლავრი ხომალდების გამოყენებით მტრების განადგურების გარდა ამ თამაშში მთავარი პერსონაჟი კრეატიული მოქმედებისკენ არის ფორსირებული და მის გარშემო ყველაფრის შენებას, დაგეგმარებას და მართვას ახორციელებს.
Space Engineer ეს არის დიდი პოტენციალის მქონე ნოვატორული თამაში, რომელსაც შეიძლება კოსმოსური Minecraft-იც უწოდოთ. რადგან ამ უკანასკნელთან საერთო ნამდვილად ბევრი აქვს, თუმცა მისგან განსხვავებით თქვენ მიერ შექმნილი კონსტრუქციები მოძრავი და ბევრად მრავალფუნქციურია. საკმაოდ დახვეწილი გრაფიკისა და ფიზიკის მეშვეობით ვირტუალური სამყარო ნამდვილად მოწოდების სიმაღლეზეა. მიუხედავად იმისა, რომ ერთ-ერთი მთავარი მოტივატორი ახაც ბრძოლაა, ნებისმიერ კონსტრუქციას ძირითადად საბრძოლო დანიშნულება გააჩნია. თამაში მაინც გიტოვებთ არჩევანის საშუალებას, უარი თქვათ იარაღის გამოყენებაზე და აშენოთ თქვენი ნებისა და ფანტაზიის მიხედვით. იმის გათვალისწინებით, რომ თამაშის განვითარება გრძელვადიანი პერსპექტივით მიმდინარეობს და ეტაპობრივად ხდება მისი დახვეწა. გამოჯობესების პროცესი გვაძლევს იმის იმედს, რომ დეველოპერები მხოლოდ კრეატიული და დესტრუქციული რეჟიმებით არ შემოიფარგლებიან და ბევრად მეტი შემოთავაზება შეძლებენ. ხოლო ამ ეტაპზე თავისუფლად შეგვიძლია მულტიპლეიერით სარგებლობა. მეგობრებთან ან სულაც უცხო მომხმარებლებთან ერთად განახორციელოთ თქვენი ყველაზე წარმოუდგენელი კონსტრუქციებადი ფანტაზიები. ხოლო ამ ეტაპზე მოთამაშეების ლიმიტი ერთ სერვერზე 16 ადამიანია, თუმცა მომავალში მისი გაზრდაც იგეგმება. Hawken, კიდევ ერთი თამაში რობოტიზირებულ მომავალზე, რომელიც მექას სამეცნიერო ფანტასტიკის ერთ-ერთ სტილს მიეკუთვნება. კონცენტრირებულია რობოტებსა და მაღალტექნოლოგიურ მანქანებზე სხვადასხვა შესაძლებლობებითა და ფორმით, რისი კონტროლირებაც ადამიანების მეშვეობით ხდება. სამეცნიერო ფანტასტიკის ეს ჟანრი განსაკუთრებით იაპონურმა ანიმაციამ განავითარა და უამრავი კრეატიული მექა შემოგთავაზა თავისი გამანადგურებელი თვისებებითა და ტრანსფორმაციებით. ტექნოლოგიის ამგვარმა წარმოჩენამ პოპულარობა მოიპოვა და დიდი ინტერესი გამოიწვია. ბუნებრივი ამ ინტერესმა გავლენა იქონია ვიდეო თამაშებზეც. საეჭოა ვინმემ უარი თქვა შესაძლებლობაზე, რისი მეშვეობითაც თავს გამანადგურებელი რობოტის პილოტად იგრძნობს. ამ მოთხოვნილების დაკმაყოფილებას ETSIV Games-ი შეეცადა თავისი მულტიპლეიერული თამაშით Hawken, რომელიც უფასოა ბეტა რეჟიმში. ის 2012 წლის 12 დეკემბერს გაეშვა, 2014 წლის თებერვლიდან კი სრულ გამოსვლამდე ხელმისაწვდომი $29.99 გახდა. Hawken-ი გვთავაზობს სწრაფ და დინამიურ გეიმპლეის, მრავალფეროვანი მულტიპლეიერით, 16 განსხვავებული მექა სხვადასხვა შესაძლებლობებით და იარაღებით, 5 თამაშის რეჟიმით, სავსე საინტერესო და დაძაბული შერკინებებით. სხვადასხვა ლოკაციები, როგორებიცაა ჯუნგლები, პოსტაპოკალიფსური განადგურებული მიწები და უდაბნოს ქალაქები, მრავალფეროვანი არსენალითა და ნივთებით, ასევე მექა რობოტების განახლებისა და ჩვენი გემოვნებით შესვლის ფუნქციას გვთავაზობს. Hawken-ს აქვს ყველა ის პირობა, რამაც აუცილებლად უნდა დააინტერესოს, როგორც მექა რობოტების, ასევე ტრადიციული შუთერების მოყვარულებს. თამაშის დინამიური კომბატი Hawken-ის მთავარი პლუსია და ადრენალინით არის გაჯერებული. ქაოსურ და თავბრუდამხვევ სასიკვდილო არენაში ჩაბმა სტრატეგიულ თამაშსაც მოითხოვს და მხოლოდ ექშენზე არ არის კონცენტრირებული. მართალია, მოთამაშის სოლო შესაძლებლობები მნიშვნელოვანია, თუმცა დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ გუნდურ თამაშსაც. თითოეული სტილის მექას თავისი პლუსი და მინუსი გააჩნია. სტრაფ და ქაოსურ ბრძოლებში ამის ანალიზი კი ცალკე გამოწვევაა და თავისებური სიამოვნებაც. ჩვენი მიზანია ორთაბრძოლებში მივიღოთ გადაწყვეტილებები და ვიმოქმედოთ. კარგად უნდა შევიმუშაოთ დაცვითი და შემტევი სტრატეგიები და გუნდის საკეთილდღეოდ ვიბრძოლოთ. რობოტების იარაღებით განადგურების ნაცვლად არსებობს მისი მწყობრიდან გამოყვანის სხვა მეთოდები ნაღმებითა და ბომბებით. რაც უფრო მეძროს ვატარებთ, მით უკეთესად ფლობთ ჩვენ მექებს და ჩვენი არჩეული გზით ვაძლიერებთ. მართალია, თამაში თავდაპირველად მოსაწყენი იყო, მაგრამ განვილ დროში დეველოპერებმა Hawken-ი უფრო დახვეწეს და მრავალფეროვანი გახადეს. პროექტი, რომელიც წლებია განვითარების გზას გადის, ნამდვილად ღირს ცდად. ხოლო რეკომენდირებულია ისეთი მულტიპლეიერული შუთერის მოყვარულთათვის, როგორებიც არიან თავის სტილში საუკეთესოები Quake 3 Arena და Unreal Tournament-ი. თუმცა მას საკმაოდ ძლიერი კონკურენტი გამოუჩნდება Titanfall-ის სახით, რომელიც ამ ეტაპზე ბეტა სტადიაში იმყოფება.
ჩვენ ფიქრობდით და გვჯეროდა რომ მომავლის ტექნოლოგიური განვითარება პერსონალური კომპიუტერებიდან გადავიდოდა მობილურ პლატფორმაზე. ამ მიზნით როგორც ბაზრის მოსასინჯეთ ასევე ჩვენივე ძალების გასაშესამოწმებლად გაუშვით რამდენიმე მარტივი პროდუქტი და ჩვენ ასაკეთოთ როგორც ბაზარმა ასევე ჩვენმა ძალებმა კარგი შედეგები მოგვცა. როგორც კი ეს დავინახეთ ესე ვთქვა შევეშვით პირად კარიერას და თავიდან ბოლომდე გადავედით საკუთარ ბიზნესში მე და გიო. ლევანდუ დავაფუძნეთ მე და ლევანმა 2009 წელს. მაშინ iPhone-ის სულ რაღაც 1 წელს გამოსული იყო. შესაბამისად ბაზარიც ახალი იყო და საინტერესო ჩანდა ჩვენთვის. რის გამოც ჩვენ მივატოვეთ ჩვენი საქმიანობა, რასაც მანამდე ვაკეთებდით და მთლიანად გადავაშვით ამ ახალ მობილური აპლიკაციების ბაზარში. თავიდან რა თქმა უნდა ძალიან რთული იყო. კომფორტული გარემოდან უცებ მოდიხარ ცარიელ ოფისში და არაფერი არ აქვს. ფაქტობრივად მართლა ნულიდან მოგვიწია ყველაფერი დაწყება. არც კომპიუტერი მქონდა, არც ესე ვთქვა დიდი კაპიტალი და რა თქმა უნდა არც თანამშრომლები. მაგრამ იმდენია დიდი იყო წმენა და იმხელა ენთუზიაზმი იყო, რომ დაუღალავი შრომით და ენთუზიაზმით ესე ვთქვა ნელ-ნელა შევავსეთ ოფისიც, პროდუქტების პორტფელიც და დღეისათვის უკვე 50-ზე მეტი წარმატებული აპლიკაცია გვაქვს. მქონდა რამოდენიმე წარმატებული პროექტი, როგორც იყო სიტყვაზე გავაკეთეთ ელემენტარული ფლეშლაიტის უტილიტი, რომელზეც მქონდა გვაქვს დაახლოებით 20 მილიონამდე მეტი აქტიური მომხმარებელი. ანუ დაუნლოუდი შესაბამისად გაცილებით მეტი იყო. ასევე მქონდა თამაშები გვაქვს კიდევაც რომელსაც მსოფლიოს მასშტაბით სხვადასხვა ქვეყნებიდან მილიონობით ხალხი თამაშობს. ასეთი იყო მაგალითად რანერის ტიპის თამაში Kitesurfer-ი, რომელიც 2 წლის წინ დავარილიზეთ. მქონდა ბაზარზე დაახლოებით ტოპ 50-ში იყო ამოსული სხვადასხვა ქვეყნების ბაზარზე. და მქონდა საკმაოდ კარგი გამოხმაურება, რაც აისახება მის რეიტინგებში, ასევე შეფასებაში, რომელსაც ხალხი წერს სხვადასხვა ქვეყნებიდან, წერენ ასევე მეილზე ფიდბექებს, რომელიც ჩვენთვის რა თქმა უნდა ძალიან სასიამოვნოა. სირთულეები რა თქმა უნდა თავიდანვე იყო და ეხლაც ეხა კიდევ უფრო მეტია, იმიტომ რომ როცა ჩვენ ეს დავიწყეთ 2009 წლის 2010 წელს, ესე ვთქვათ, მაშინ App Store-ზე იყო დაახლოებით 100,000 აპლიკაცია და კონკურენცია იყო 100,000 პროდუქტ შორის. დღეს ეს რიცხვი უკვე მილიონს მიუახლოვდა და ანუ ერთი ცხრივ რაც პლუსი არის ამ საქმიანობის, რომ მუშაობ გლობალურ მარკეტზე, ანუ გლობალური ბაზარია. მეორე მხრივ, კონკურენციაც გლობალურია. ანუ შენი კონკურენტი არის დღის დგომარეობით ჩვენი კონკურენტებად ჭყალებში, რო ვთქვათ, ითვლებიან Disney-ი იქნება, Warner Brothers-ი, EA Games-ი და ესეთი მსხვილი ბრენდები, რომლებიც, ნუ, მზად არიან, რომ მილიონები ხარჯონ თითო პროდუქტზე. ზოგადად ბაზარი იმდენად რამდენადაც თვითონ მიმართულება არის ძალიან ახალი, შესაბამისად ძალიან სვალებადი არის. დამოკიდებულია უამრავ გარემო თუ შინაგანასწორ ფაქტორზე და მთავარი, ასე ვთქვათ, და მნიშვნელოვანი რაც ჩვენ შემთხვევაში დავინახეთ, რომ საჭირო არის, ეს არის რაც შეიძლება მარტივად, რაც შეიძლება, ასე ვთქვათ, ბევრი გზით მოხდეს ადამიანებთან კომუნიკაცია, იმ ადამიანებთან, რომლებიც ჩვენ გვაინტერესებს, რომ ჩვენ მოხარებით. ვახსენებ, რომ ბაზარი დიდია, შესაბამისად დღეში ასობით ახალი აპლიკაცია იდება, შესაბამის კატეგორიებში კონკურენცია არის ძალიან მაღალი და აქედან გამომდინარე
ის რისკი, რომ შენ მოხმარებლამდე შენი პროდუქტი ვერ მიიტანო, არის ძალიან დიდი. შესაბამისად, ჩვენ ვიყენებთ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ხერხებს და გზებს, რაც შეიძლება მარტივად მოვახდინოთ, იგივე ჩვენი ახალი პროდუქტი იქნება თუ ძველი პროდუქტის კომუნიკაცია. ამის გზები არის ბევრი, მაგრამ პირველ რიგში გამოვყოფდი აუცილებლად ბაზრების მიერ, ასე ვთქვათ, გაკეთებას, ლოკალიზაციისას. ანუ ეს იქნება ტექსტური ნაწილი აპლიკაციის, იგივე აპლიკაციის დახასიათების, საძიებო სიტყვების თარგმნა, მორგება, ასე ვთქვათ, თითოეული ბაზრისთვის. საძიებო სიტყვების იმდენად, რამდენადაც ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ მოხმარებელმა აღმოგაჩინოს შენ. ერთი სირთულე ეს არის, რომ შეიძლება ძალიან ბევრი იწვალო და მერე დაუშვათ გაშვებისას ის მოგოდინი ვერ გაამართლოს პროდუქტმა, რაც არის ხმელაც ჩადენ. არა, ნუ ერთადერთი ამის დაზღვევის მიზნით, რაც გვაქვს და რასაც უკომპრომისოდ ვცდილობთ შევინარჩუნოთ, არის ხარისხი. თავიდან ბოლომდე ხარ დაწყებული ვიზუალური მხარით დამთავრებული გახმოვანება, მუსიკა, ყველაფერს ვცდილობთ, რომ იყოს ინდივიდუალური. და შეძლებისდაგვარად კი არა, მთავარ პრინციპად გვაქვს, რომ თუ შესაძლებელია, რომ ეს გაკეთდეს საქართველოში, ვაკეთებთ საქართველოში. გვეამაყება, რომ ეს არის Made in Georgia და თან ხელს უწყობთ, რომ ნიჭიერი ქართველი არტისტები იქნებიან, მხატვრები თუ რეჟისორები, მათაც ხელი შეუწყოთ, ესე ვთქვათ, დასაქმებაში. ამჟამად მუშაობთ პროექტზე, მუშაობთ, უბრალოდ დავასრულეთ თამაში, რომელსაც ჰქვია Pixel Hunter-ი, რომელიც არის ჩვენი აზრით ინოვაციური პროდუქტი, რადგანაც არის, ასე ვთქვათ, ძველი რეტრო თამაშის და უახლოესი ტექნოლოგიის და უახლესი მოდერნ სტაილ გეიმი არის დამიქსული ძველი სტილის თამაშთან ერთად. თამაშის გაშვებას ვაპირებთ მარტის დასაწყისში. ტრეილერი უკვე არის YouTube-ზე, რომელსაც უკვე აქვს საკმარისი რაოდენობა ნახვების. პროექტზე მუშაობდა საკმაოდ დიდი გუნდი, ასე ვთქვათ, იყვნენ დეველოპერები, არტისტები, მხატვრები, დიზაინერები, ხმის რეჟისორი, მუსიკა შექმნით სპეციალურად ყველა ვოლდისთვის სათითაო, ანუ უნიკალური მუსიკა შექმნით, რაც ჩემი აზრით საკმაოდ საინტერესოს და ანუ მოსაბეზრებელს არ ხდის თამაშს. უფრო ესეთი მიმზიდველი და ესეთი აქტიური თამაში გამოვიდა, ვიდრე სხვა ჩვეულებრივი თამაშები არის, რომელზეც ვთქვათ, ამდენი რესურსი არ იხარჯება. ჩვენი პროდუქტების მომხმარებლების რაოდენობა დღითიდღე იზრდება. დღეისთვის უკვე 40 მილიონზე მეტი მომხმარებელი იყოს, რომელიც აქტიურად თითქმის ყოველ დღე ხმარობს ჩვენს ამ თუ იმ აპლიკაციას. ამ აპლიკაციების უკან დგას დიდი ინფრასტრუქტურა, რომელიც საკმაოდ კომპლექსური და რთულად მოწყობილია. ამის მხარდაჭერას თითქმის ყოველ დღე ჩვენი გუნდის დიდ ნაწილს უწევს. მიუხედავად იმისა, რომ ნელ-ნელა, ესე ვთქვათ, ეს სექტორი ვითარდება საქართველოსთვის, რაღაც პრობლემები არის ჯერ კიდე, რომელიც საკმაოდ აქტუალურია. რა მაგალითად კიდევ ერთი არის ანგარიშწორების თემა, იმიტომ რომ ერთია, რომ შექმნა კაი პროდუქტი და შეძლო რაღაც თანხები გამოიმუშაო და მეორე არის, რომ ეს თანხები მიიღო, ესე ვთქვათ, როგორც იურიდიულმა პირმა. ან ამ კუთხითაც პრობლემები გვაქვს, იმიტომ რომ მაგალითად ზოგი პარტნიორი არ იცის საქართველოს შესახებ ისე და არა აქვს საბანკო უნაღდო ანგარიშწორება, ანუ თანხის ჩარიცხვა. ვიგზავნის ხოლმე ჩეკებს, სადაც არის დაგროვილი მთელი წლის შემოსავალი და მეორე ეს ჩეკის განაღდება გჭირდება და ასე შემდეგ. კიდევ ერთი პრობლემა არის Android-ის პლატფორმა, იმიტომ რომ გვაქვს პროდუქტები, რომლებიც დავაპორტირებთ, ესე ვთქვა, წარმატებულ პროდუქტებს ვაპორტირებთ, როგორც Apple-ის მარკეტზე, ასევე Google-ის Google Play მარკეტზე. მაგრამ საქართველოდან შექმნილ ანგარიშებს, ესე ვთქვათ, ანუ ჩვენი კომპანია, რომელიც არის საქართველოში დარეგისტრირებული, არ აქვს უფლება, რომ განთავსოს ფასიანი აპლიკაციები.
ესეც პრობლემა არის, იმიტომ რომ ფაქტობრივად გვიწევს ფასიანი ხარისხიანი პროდუქტების გაუფასურება და Android-ზე ამგზით განთავსება Android-ის პლატფორმაზე. მაგრამ მუშაობთ, გვაქვს ხოლმე ყოველთვის შეხება, ვიღებთ ხოლმე მონაწილეობას, იქნება ეს WWDC E3-ზე იყო გიო მაგალითად წასული და ესეთი მსხვილი კონფერენციები, ეხლაც Mobile World Congress-ზე მივდივართ და ამგზით ესე ვთქვათ სანაცნობო წრეს პირისპირ როცა ხვდებით, უფრო მარტივი ამ პრობლემაზე ლაპარაკი და კარგი ისაა, რომ ეს პრობლემა ერთხელ რო იჭრება, შემდეგ ის გადაჭრილია ყველასთვის. ანუ შეიძლება რაღაც პრობლემის გადაჭრა ჩვენ მოგვიწიოს, მაგრამ სხვა ახალი კომპანიისთვის, ჩვენნაირისთვის უკვე ეს გზა გახსნილი იქნება და პლუსია, იმიტომ რომ ერთჯერადი სამუშაოებია, ესე ვთქვათ. Thank you.